Borjomis Centrshi Teknikis akhali magazia gaixna. Megateknika momkhmareblebs saojakho teknikis parto archevans tavazobs. Televizorebi, matsiurebi, gaskurebi, saretsqi mankanebi, kompyuterebi, mobiluri telefonebi, tsqlis gamatvoblebi. Magaziashi nebismieri dasakhelebis saojakho teknikis shezena shesazlebeli. Ეგრეთ წოდებული შანიაბის მაღაზია გადმოვიდა მე-5 ნომერ 4-ში. გავხსენით ახალი მაღაზია სახელწოდებით მეგატექნიკა, რომელიც ბორჯომის ასე ვთქვათ ტექნიკის ბაზარს მოამარაგებს უახლესი თანამედროვე ტექნიკით. ასევე იმედი გვაქვს, რომ ჩვენი სანდობა და მომსახურების მაღალი დონე კიდევ უფრო მეტ კორპორატიულ კლიენტს შეძენს მაღაზიას. მეგატექნიკაში მომხმარებლებს ცნობილი ბრენდების საოჯახო ტექნიკის შეძენა შეღავათიან ფასში შეუძლიათ. აქვე მოქმედებს 0%-იანი განვადება წინასწარი შენატანის გარეშე. მოგზანდნენ ჩვენს მაღაზიაში, შეიძინონ მაღალი ხარისხის ტექნიკა და ისარგებლონ ფასდაკლებები წელიწადის ნებისმიერ დროს და რა თქმა უნდა დღესასწაულებზე. მოქმედებს 0%-იანი განვადება ყოველგვარი საკომისიოსა და ყოველგვარი შესატანის გარეშე. გელით მეგატექნიკაში. მეგატექნიკა მომხმარებლებს საჩუქრებსაც თავაზობს. მსხვილი ტექნიკის შეძენის შემთხვევაში თქვენ საჩუქრად ელექტროჩაიდანს, უთოს ან პერსასრუც მიიღებთ. მაღაზია ერთგულ მომხმარებლებს სამომავლოდ სხვადასხვა აქციებსაც შესთავაზებს. მე ყველას ვურჩევ აბსოლუტურად მთელ ბორჯომს, რომ მეგატექნიკაში შეიძინონ ყველაფერი, იმიტომ მე თვითონ ამათი მომხმარებელი ვარ და ყველაფერი აქვს საუკეთესო და უმაღლესი ხარისხის. ძალიან კარგი და რა ვიცი, სულ წარმატებები ქონდეთ. სიტყვები არამყოფნის ისე მომწონს, რომ აი ბორჯომში ასეთი კარგი რაღაცა გაკეთდა და ყველა მთელ ბორჯომს ალბათ გაეხარდება. გადასარევი მაღაზია, გადასარევი ხალხი. თვითონ პიროვნებები არიან ისეთი დადებითი ხალხი, რომ აქ შემოსული ადამიანი მიანი წავა კმაყოფილი. ხო და გაიხალისებს თავის ცხოვრებას, ოჯახში შეიტანს იმნაირ ტექნიკას, რომელიც გამოადგება. ყველაფერი ძალიან მოგდოთ ურჩევს ხოსაც, რომ მოვიდნენ და შეიძინონ მეგატექნიკაში საოჯახო ტექნიკა. მაღაზია მსხვილი ტექნიკის შეძენის შემთხვევაში მომხმარებლებს ბინაზე მიტანის სერვისაც თავაზობს. მეგატექნიკა ყოველდღე დილის 9-დან საღამოს 7 საათამდე გელით.